ახალი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. ამ წუთებში სასტუმრო ამბასადორში სამოქალაქო ავიაციის ხელმძღვანელებსა და საქართველოს ავიაბაზარზე დარეგისტრირებულ ავიაკომპანიების წარმომადგენლების შეხვედრა იმართება. ისინი საჰაერო ხომალდში ჩასხდომაზე უარის თქმის რეისის გაუქმების ან ხანგძლივი დაგვიანების შემთხვევაში მზგავრებისთვის კომპენსაციის გაცემის ახალ წესზე მსჯელობენ. შეხვედრა ჩვენი კორესპონდენტი გვანცა პაპავაძე ესწრება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. გვანცა გისმენთ. ხანდელ შეხვედრა საქართველოში რეგისტრირებული ყველა ავიაკომპანიის წარმომადგენელი ესწრება. დღეს კანონს შესულ ახალ რეგულაციას განიხილავენ, რომელიც საჰაერო ხომალდში ჩასხდომაზე უარის თქმის რეისის გადადების ან ხანგძლივი დაგვიანების შემთხვევაში მგზავრების კომპენსაციის გადახდას და დახმარების აღმოჩენას გულისხმობს. დღეს ავიაკომპანიის წარმომადგენლებს ერთგვარ სემინარს ჩაუტარებენ და ყველა იმ წესს გააცნობენ, რის მიხედვითაც ამგვარ სიტუაციებში უნდა იმოქმედონ. ისინი ასევე ინფორმაციას მიიღებენ თავიანთი და მგზავრების ვალდებულებების შესახებ. ავიაკომპანიების წარმომადგენლების განცხადებით, ამ წესების ამოქმედება ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ამ მხრივ მგზავრებთან პრობლემები ძალიან ხშირია. პირველ რიგში საქართველო როგორც ერთიანი ევროპული საჰაერო სივრცის წევრი აღებული აქვს ვალდებულება, რომ დანერგოს ევროპული რეგულაციები და მეორე მხრივ ეს რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია მგზავრებისთვის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ გადადებული რეისების დროს ავიაკომპანიებს დღეს საქართველოს აეროპორტებში არ აქვს გავსი ვალდებულება კანონმდებლობით გაწერილი, შესაბამისად ეს რეგულაცია არეგულირებს უკვე ამ ორფერდ. მისასალმებელია ახალი წესის შემოღება ქართულ ავიასივრცეში. როგორც იცით, 1 სექტემბრიდან ამოქმედება ეს წესი. მე როგორც ქართული ავიაკომპანიის სახელით მივესალმები ამ წესის შემოღებას, ვინაიდან და რადგანაც ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება ყველა თითოეული კომპანიისთვის, რომელიც დაფრინავს ქართივრცეში. აღნიშნული წესები ევროპაში 2006 წლიდან მოქმედებს, რეგულაციები საქართველოში ძალაში 1 სექტემბერს შევა. დიდი მადლობა, გვანცა პაპავაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.